არასახიფათო ნარჩენების განთავსების ობიექტების მშენებლობისთვის ტერიტორიების შერჩევის საკითხზე მორიგი სამუშაო შეხვედრა გაიმართა თელავში. მონაწილეებმა რეგიონში არსებული ძველი ნაგავსაყრელების ამჟამინდელი მდგომარეობის და მათი ახალი სხვა ობიექტების ჩანაცვლების მიმართულებებზე იმსჯელეს. გარემოს დაცვა და სოფლის მეურნეობის სამინისტროსთან ერთად ნარჩენების განთავსების ობიექტების მშენებლობისთვის ტერიტორიების შერჩევის სამუშაოებში ჩართულია ასევე რეგიონული განვითარების სამინისტრო. თავარი მიზანი არის ეკოლოგიურად სუფთა გარემო შექმნა მოსახლეობისთვის. ეს არის ძალიან კომპლექსური საკითხი. ჩვენ მუშაობთ სხვა მიმართულებით. ერთ-ერთი მნიშვნელოვანია ნარჩენების მართვის თანამედროვე მეთოდების და სისტემების ჩამოყალიბება, რაც გულისხმობს იმას, რომ დავხუროთ ძველი ნაგავსაყრელები და შევქმნათ ახალი სტანდარტის ნარჩენების განთავსების ობიექტები. გვაქვს შეხვედრა სამხარეო რწმუნებულებთან, გვაქვს შეხვედრა მუნიციპალიტეტების ხელმძღვანელებთან და ვფიქრობთ, რომ უმოკლეს ვადებში დავასრულებთ ლოკაციების შერჩევის პროცესს და გადავალთ უკვე სამუშაოების შემდეგ ეტაპს. ცენტრალური ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლებთან ერთად განვიხილეთ კახეთის რეგიონში არსებული ნაგავსაყრელების ამჟამინდელი მდგომარეობა. აღსანიშნავია, რომ უახლოეს მომავალში ერთობლივად კოორდინირებული მუშაობით ყველაფერს გავაკეთებთ იმის, რომ უმოკლეს ვადაში მოხდეს ახალი თანამედროვე სტანდარტების უსაფრთხო ნარჩენების მართვის ობიექტების განთავსება ჩვენს რეგიონში.